Ձեզ պարասկևի առաջին մասին շնաց რომ მომავალ კვირას დაგეგმილ უმთავრეს მოვლენებსაც აუცილებლად უნდა გავეცნოთ. მომავალ კვირას ინვესტორთა ყურადღების ცენტრში მსოფლიოს უმსხვილეს კომპანიებს ვიხილავთ. მათ შორის გავეცნობთ Apple-ის, Microsoft-ის, Amazon-ის, Meta, Samsung-ისა და Mastercard-ის ფინანსურ შედეგებს. თამამად შეიძლება ითქვას, რომ საფონდო ბირჟის ბედი ღბალი სწორედ ამ კომპანიების მიერ დაფიქსირებულ შედეგებზე იქნება დამოკიდებული. ტექნოლოგიური გიგანტების გარდა მომავალ კვირას Exxon-ის, Chevron-ის, Shell-ის, Merck-ის, Pfizer-ის, L'Oréal-ის და Toyota-ს კვარტალურ შედეგებსაც გავეცნობთ, რაც იმას ნიშნავს, რომ მომავალ კვირას ინვესტორებს დასვენების საშუალება თითქმის არ ექნებათ. იულისის ბოლო კვირას განსაკუთრებით გაართულებს ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური რეზერვის ვითარებას, რომელიც მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას კიდევ ერთხელ მიიღებს. სავარაუდოდ, ფედი ამ შეხვედრაზეც ბოლო ჯერ დატოვებს რეფინანსირების განაგვაც. უცვლელად ამის შემდეგ კი ამერიკაში მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქება დაიწყება. აგრეთვე მომავალ კვირას გავეცნობთ ამერიკის ეკონომიკური ზრდის, ინფლაციის და უმუშევრობის განახლებულ მონაცემებს. საინტერესო ეკონომიკური სიახლეები იქნება ევროკავშირის მხრიდანაც, სადაც გასაჯაროდება როგორც ინფლაციის განახლებული სტატისტიკა, ასევე ეკონომიკური ზრდის მონაცემები. სავარაუდოდ, ევროზონის ფლიანიში და პროდუქტის მოცულობა მიმდინარე წლის მეორე კვარტალში 0.7-0.7% იქნება გაზრდილი, ხოლო ინფლაცია 2.5% ფარგლებში იქნება.